შეედაרתი კითხვის ნიშნის გვერდземებარე ორივე გამოსახულება კითხვის ნიშნის მარცხენა მხარეს გვაქვს 7000 7900 7907 ეს არის იგივე რაც 7000 დამატებული დამატებული 900 და დამატებული 7 რაც არის იგივე რაც 7907 და ახლა შევადაროთ ეს იმას რაც გვაქვს კითხვის კითხვის ნიშნის მარჯვენა მხარეს მარჯვნივ გვაქვს 7000 დამატებული 970, რაც იგივეა, რაც 7970. თუ გინდა განვავრცოთ, შეგვიძლია დავწეროთ 7000 დამატებული 900 და დამატებული 70. ამ შემთხვევაში ერთეულები არ გვაქვს. ერთეულები არ გვაქვს. ციფრების პოზიციური მნიშვნელობას თუ შევადარებთ ორივე შემთხვევაში გვაქვს 7000 ათასების ათასეულების მნიშვნელობაში 900-ები, ასეულების მნიშვნელობაში აქ გვაქვს 7 არა ერთეულებში და გვაქვს 70. ათეულებში. აშკარაა, რომ 70 მეტრია შვიდზე, ამიტომ მარჯვენა მხარეს იქნება უფრო მეტი ვიდრე მარცხენა მხარეს. ყოველთვის გვახსოვს ნაკლებობის ნიშანი, რადგან ის მიუთითებს ნაკლებ რიცხვზე, ანუ მარცხენა არის ნაკლები მარჯვენაზე, ეს მიუთითებს ნაკლებ რიცხვზე, ორივე ნიშანი მიუთითებს ნაკლებ რიცხვზე, ნიშნავს ეს ნიშნავს მეტობას. უფრო მეტი რიცხვი იქნება მარცხენა მხარეს. ეს არის ნაკლებობა, უფრო ნაკლები რიცხვი იქნება მარცხენა მხარეს ამ შემთხვევაში ვიწურჩევთ ნაკლებობას, იმიტომ რომ მარცხნი უფრო ნაკლებია ვიდრე მარჯვნი